ორი დღის მანძილზე მიმდინარეობდა ქალაქ ბათუმში ტრადიციული საერთაშორისო ტურნირი სანდაში სახელწოდებით შავი ზღვის თასი. შეჯიბრებების ორგანიზატორები საქართველოს კუნგფუს ფედერაცია და ბათუმის კლუბი კერგი დაიყვნენ. მასში მონაწილეობას საქართველოს კლუბების გარდა სომხეთისა და ირანის სპორტსმენებიც იღებდნენ. ტურნირზე 120 მონაწილე 15 წონით კატეგორიაში იქნენ გადანაწილებულნი, სადაც ვაჟებთან ერთად გოგონებიც ასპარეზობდნენ. ტყიბულის ნაკრები შეჯიბრებაზე 3 კლუბით იყო წარმოდგენილი. ტურნირზე კლუბ რატი სპორტსმენებთან ერთად კარატეს სკოლა და საწირის კლუბი გიორგი იმყოფებოდნენ. საკმაოდ დაძაბული ბრძოლების შედეგად გუნდური პირველი ადგილი ტურნირზე ტყიბულის კლუბმა არავის დაუთმო. მეორე ადგილზე ხრიდოლის ფედერაცია გავიდა, ხოლო მესამე ადგილი სომხეთის ნაკრებმა დაიკავა. ტყიბულის ნაკრები იყო სამი სკოლით წარმოდგენილი, ეს იყო კლუბი რატი ჩვენი, ეს იყო კარატეს სკოლა ლევან კუბლაშვილის ხელმძღვანელობით და საწირის ორთაბრძოლების კლუბი იყო გიორგი წარმოდგენილი. 6 პირველი ადგილი ჩვენმა ნაკრებმა მოიპოვა, გუნდური პირველი ადგილი. ჩვენს მერე ვინც იყო მეორე ადგილზე გასული, მათ 4 პირველი ადგილი მოიპოვეს და ძალიან კარგი შედეგებია ჩვენეს ბიჭებმა. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ძლიერი შემადგენლობა იყო და ბევრი მონაწილე იყო და ვერც თქვით ის შრომა, რაც ჩავდეთ ამ თვეების მანძილზე დაგვიფასდა. მე მინდა განსაკუთრებულად გამოვყო ის, რომ როგორც ყოველთვის ჩვენ გვეხმარება ჩვენი სპორტული ცენტრი გამგზავრებაზე ამ ტურნირში და მადლობა მათ.